ჩვენ გვაქვს მჟავე კომპიუტერის ვიდეოზე. წინა ვიდეოში როგორც ვაჩვენებთ სათამაშო, მაგ სათამაშოს ქვია Hello Kitty, ვინ იცით დაწერა კომენტარებში მოიქო. ხო, ჩვენ გვაქვს პირველი დონე. ამას ბევრ ვიდეოში ვაჩვენებდით. ჩვენ გვაქვს სამი დონე. აქ დევს არ გეტყვით. შუა ვიდეოში გაიგებთ, როცა ამას გავაჩვენებთ. კიდე ესეთი ახალი რაღაც დაამატეს და ესეც მესამე დონის არის. ესეც მესამე დონის არის. და ეს ნახოთ აბა მე რამდენ ეს არის მეოთხე დონის. ვისაც აინტერესებს ეს კარფურში არის. ნებისმიერ ბევრ მაღაზიაში იყიდება და ეს ნახეთ ოთხი დონე. მოკლედ, აქ მაგის გახსნაში რო არ გვეწვალა, გავხსნათ. ხო და აბა დავყაროთ თეფშზე. დავყარე. ესე ლამაზად გამოიყურება და აბა გავსაჯოთ. ვარდისფერს, ყვითელს, მწვანეს და წითელს გემოს გავსაჯავ. არის ტკბილია, ჯავი ვაფშე არ არის ისეთი. ამას დავუწერ 10-დან 10-დან 6-ს რა. კაი. გადავდოთ. შემდეგ მოდი ავიღოთ ეს. ამასაც გახსნა ჭირდება კინე. კაი, გავხსნი და დაგიბრუნდებით. მოკლედ გავხსენი, ესე გამოიყურება შიგნიდან. ნახე, დავატრიალე თუ არა ბურთი. მართლა მჟავეა. მართლა. მელანს გავს. ნახეთ. ეხლა ხო არაფერი არ უსვია. ნახეთ, წაესვა ეგრევე. აი მოკლედ არ მომეწონა. ეს ჩემი ბებაა.